მშვიდობა მსოფლიოს ბავშვებს. ამ სახელწოდების ღონისძიება მერაბ ბერძენიშვილის სახელობის კულტურის საერთაშორისო ცენტრ მუზაში გაიმართა. საღამო მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის მევიოლინეთა ანსამბლ სიმის პროექტის ფარგლებში შედგა. ღონისძიება ომის ვეტერანებისა და ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ქართველი გმირების შვილებისთვის გაიმართა. დამსწრე საზოგადოების წინაშე სხვადასხვა მუსიკალური ნომრით წარსდგა ანსამბლის სიმი. აღსანიშნავია, რომ მშვიდობა მსოფლიოს ბავშვებს ამ პროექტს ანსამბლის სიმი ახორციელებს. პროექტის ფარგლებში ეს უკვე მეოთხე ღონისძიებაა. ორგანიზატორთა განმარტებით აღნიშნული ღონისძიების მიზანია ბავშვების მხარდაჭერა, თანადგომა და მსოფლიოსთვის მშვიდობისკენ მოწოდება. საღამოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოზი იოანე გორელიშვილი, ომის ვეტერანების და ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ქართველი გმირების შვილები ესწრებოდნენ. ღონისძიების დასასრულს ომის ვეტერანებისა და ომში დაღუპულთა გმირების შვილებს კომპანია ბარამბოსგან საჩუქრები გადაეცათ. ეს გახლავთ ძალიან ლამაზი პროექტის წარდგენა. ეს არის სახელწოდებით მშვიდობა მსოფლიოს ბავშვებს. ამ ღონისძიებას მართავს მევიოლინეთა ანსამბლის სიმი და მოწვეულ სტუმრებში არიან ჩვენი ქვეყნის გმირთა შვილები, ასევე ვეტერანთა შვილები და ზოგადად ეს გზავნილი ძალიან მნიშვნელოვანია, მშვიდობის გზავნილი, და იცით, რომ ეს არის ღვთისგანკურთხეული მონაპოვარი და საჩუქარი ჩვენს დროში, მშვიდობა, და ამას სჭირდება გაფრთხილება, ამას სჭირდება ბრძოლა და ზრუნვა, და ჩვენც ვუსურებთ ყველას მშვიდობას და ჩვენს ქვეყანას, ასევე მთლიანობას და სიძლიერეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბავშვებმა უნდა იმხიარულონ და ომი საერთოდ არ არის მათი საქმე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მძიმე სიტუაციაა დღეს. და ამ ბავშვებს გვინდათ, რომ რაღაცა საჩუქარი გაუკეთოთ, ბარამბოსთან ერთად ვახალისებთ და ძალიან მსუბუქი პროგრამა გვაქვს, ძალიან ლამაზი მუსიკა და ცოტა გავახალისოთ და ამ წინას ახალწლო დღეებში რაღაცა პატარა ჩვენგან საჩუქარი. დღეს ჩვენ ვმასპინძლებთ დაღუპული გმირების და საერთოდ გმირების შვილებს და თვით რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი საქველმოქმედო ღონისძიებები. თვით რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ დღესდღეობის იმისთვის, რომ მსოფლიოში იყოს მშვიდობა. მე ჩემ მამის შესახებ იმას ვიტყვი, რომ ჩემი мама იყო მებრძოლი. მე ვისურვებ, რომ ჩემი საქართველო იყოს მშვიდობიანი და ყველაფერი კარგად იყოს.